ასე იგი, მოგესალმებით, მოგესალმებით, მოდი გადავეჩიოთ ამ სიტყვას. შუადღე მშვიდობისა მოკლედ ყველას რა. Ვინც ნახა, რომ ჩვენ პატრიარქთან ვიყავით მისული, წამოვედით, მეგობრებო, ჩვენ წამოვედით, არ ვიცი ახლა ისმის თუ არა ხმა. Tu ხმა ისმის მომწერეთ, იმიტომ რომ იქ აზრი არ ქონდა დგომას. Mă re live-ში შევხედე საიდანაც გათიშეს უკვე არ ვიცი რა მოუვიდა ამ ტელეფონს, ან რატო გაითიშა, ან რატო გაითიშა ხმა. Ერთი სიტყვით ესე დასრულდა, მეგობრებო, რომ კიდე მოვიდა ერთ-ერთი ნათრულის დედა. Შემომიერთდა, იქ იყვნენ კიდე სხვა ადამიანებიც მოსული, ამაზე მე ჩავწერ live-ს. Მოითხოვდნენ საინტერესო რაღაცას, იმიტომ რომ მე გავიგე ამის შესახებ და არ ვიცოდი რომ მართლა ესეთ რაღაც მოხდა საქართველოში და ამაზე საღამოს ჩავწერ live-ს. Უბრალოდ მე მინდა გითხრათ თქვენ, დამიწერეთ რა კომენტარებში თუ ისმის ჩემი ხმა. Ესე იგი, მოხდა ესეთი რამ. დაცვას ჩვენ მოგესალმებით, ეს შემომიერთდნენ. Თუ მოგესალმებით, თუ ისმის ჩემი ხმა. Ისმის ჩემი ხმა, ტყუილა რო არ ვილაპარაკო? გითხოვთ რომ დამიწეროთ რა კომენტარებში, იმიტომ რომ საპატრიარქოს წინ გაგვითიშეს ჩვენ ხმა, გაითიშა ხმა თუ რა მოხდა, არ ვიცი. Da, mogi cobit rogor da sur da sapatir cu da sama vedit me cobrepora. Esegi, azri arconda i gomas, imitom rom chuen, guit hres rom, gerunda chavet erot, gerunda, esegi, borot is gzebi gaviarot, borot imankan is gzebi esaris, sadgața ბიუროკრატი ული გზები გავიაროთ, რომელიც პირდაპირ მიმანიშნებს, რომ ჩვენი ქვეყანა უკვე ბოროტის ხელშია, ჩვენი საპატრიარქოც ბოროტის ხელშია. ას პირადი ინტერესები მე არ გამაჩნია პატრიარქის მიმართ, რომ ვნახო და ვენები გადავიჭრა მისი ნახვით. Არა, მეგობრებო, მე ერთი რაღაცაში დავწუნდი. Ვერც გარედაცვას მოვთხოვებ პასუხი, იმიტომ რომ ისინი სამსახურში არიან, ბოროტებას ემსახურებიან პრინციპში, როცა ნათლიასა და ნათლს შორის დგას ჭიშკარი, რომელიც დაკეტილია ნათლისღების დღეს, არ უშვებს ნათლს ნათლიასთან. მეგობრებო, მე ეს იქაც განვაცხადე რა. ჩვენ თუ არ გამოფხიზნდებით, პრინციპში წართმეულია ბოროტს უკვე ჩვენი ქრისტიანობა რა. Იმიტომ რომ ქრისტიანული თვალსაზრისით ნათლისღება დღეს სულ ერთია იქნება ეს პატრიარქი თუ პრეზიდენტი თუ ვინც, ნათლია არის ნათლია. ნათლიას უნდა შეეძლოს ნათლულის ნახვა, მაგრამ თქვენ დაინახეთ, რომ სამჯერ მივაკითხე მე ამ ადამიანს. ამ ადამიანის წინააღმდეგ ეხა პატრიარქი იქ რას აკეთებს შიგნით? Patriarhis arts arapiri ar utkhres, ra vits rogorc ginda ise gaiget, ra megobreba, me maqs eti problema ra. Adamianebs shoris dgas sistema, rogorc gamochda. Ჭეშმარიტად სტუმარსა და მასპინძელს შორის დგას სისტემა. ჭეშმარიტად ადამიანსა და ადამიანს შორის დგას სისტემა. Მე იქ ტირილმაც კი ამიტანა, იმიტომ რომ ამ დაცვას ჩავეხუტე და ვეუბნები რომ მეთქი შენ გონია, მეთქი ხარ რომ მე პროვოცირების გამო ვარ, მეთქი აქ თქო შენ თუ მართლა ესე გონია თქო რა, აი აღარ ვიცოდი რა მეკნა და ჩავეხუტე ბოლოს და დავიწყე ტირილი, იმიტომ რომ აღარ ვიცი რა ვქნა რა. მე ვერ გავაგებინე ვერავის რომ ჩვენ წაგვართვეს უკვე მთლიანად, წაგვართვეს თავისუფლებაც, ყველაფერი წაგვართოს, მეგობრებო. ეს პატრიარქი არ ვიცი მე ვინ არის რა, ტყვეობაშია, არ არის ტყვეობაში, აშკარად არ უშვებს, სისტემა არ უშვებს ადამიანს მასთან. Თუ ვინმე არა ხარ ისეთი გაფორმებული, უნდა ჩაეწერო თუ ვინმე საშიში პირად, ნახე როგორ რაღაცაა რა. Შენ მიდიხარ შორენა თეთრუაშვილთან და ეწერები, ის გადაგიწყვიტავს შენ როდის მიხვალ, რას გააკეთებ, როცა ეს აფერხებს დროს, მეგობრებო რა. ეს აფერხებს, როცა იქნება ადამიანს საერთო საკითხებზე აქვს სასაუბრო, თუნდაც ღვთი უჭეშმარიტ რაღაცეებზე, ხო? ვიღაცა შორენა თეთრუაშვილი უნდა გაიაროს ჯერ, იმან გადაგიწყვიტოს, გაიგოს ვინ მიდის პატრიარქთან და ვინ არა, მეგობრებო რა. არ ვიცი ახლა თქვენ როგორ უყურებთ, გინდა დაარქვით ამას პატრიარქის წინააღმდეგ პროვოკაცია, გინდა დაარქვით ამას ვიღაცა სულელი ქალი,
Gine dark, cu tamas ratskin da is dark, cu trame geogrebit chemazisa, scuenț agartoes, adamianova, scuenț agartoes, ceșmarite cristianului, arsebobistaro, scuenț agartoes, adamiantan, adamianis, dala paragebis upleba, scuenț agartoes, meț maturist, amartoes, scuenț agartoes, ceșmarite cristiani. Azrovneba, da gatsvales, im anticristianul azrovneba și romelic aris sistemeb și gatsevrianeba, es aris gaformeba, es aris sadgaz vigazastan chacera, rodisac natliastan midihar. Chuenc aguartues, rato vizahi natlias, megobrebora, cristianul tvalsazvisit, ceșmaritat cristianul tvalsazvisit, natliasa da natlus shoris, artsertik ari arunda igos chaketili, natloba dres, natlis rebis dres. Kidev ertkhal gimeorebt, vinc dazert imas, rom 40000 natluli qavs patriarks da 40000 rom miadgeso, 40000 ve rom miadges, 40000 tus unda khondes ghia kari, tu ki igi sakhshia. Chven ar gvitkhles pasukhi. Aris tu ara adgilze, ar aris tu ara adgilze, salia tu ara, arsalia tu ara magis ghisetat arcea actuales megobrebo, stumari arcea actuales imis ghisetrom. Chuen gavigot, aris tu ara adgilze patriarchi, ax tu ara dro, șeuzile tu ara chueni mireba, ara, chuen guitres, adis ger, chaet eret, telefonic numer smogcemt. Ima s-a luat ceaiet, erot, mere i-a zis, uite, gada, ghicuit, actuen, ce uzle tu ara patriarh, actu ara, imis dro, romt cu mici, hota, ia cu că daguer, hachuen, meco prebo, rodisat natlias, imis dro, agare, knebaron, aze, mimtgarist, umarist, mitumetes, natrul, imigos, aia, chuen, magra daguer, ha, imit omrom, geugnebitra, patriarhi, patriarhi aris pirul rikshi eris mama. Rodisat patriarhs miadgeba misi. Kargi, cheulebrivi mosakhle shvili. Au, eci ra davighale amaze laparagit. Rai am chems pekhebs tu tu ver gaigebt kide ras laparagob ra. Davai daaghvet qolam ra. Ai am chems pekhebs matla. Sad gagqides da sad ratsagartes ra chemi sazardebeli rato unda iqo chemi sazardebeli ra vabshe gaajvit qolam ra ai ese mogmartavt ekhla qolas ra qolam gaajvit patriarkiana daqebuli tkueniana damtarobuli vints mismet ra vabshe agara mak suruli tkuen gelaparagot rato unda vilaparago erti imaze ratsagartes da ra artsagartes davai daakhviet qolam ra vabshe pekhebze mkidi khart su qola ra pekhebze ki ar mkidi khart arsadar mkidi khart Da, huiet, coelam, tkuen geubnebit, ra? Vins la goniat, raga interesep, da, raga interesep, gam kitschat, tu magineb, tu ara, patriarchis kiserze ichos, magja, jados kiserze ichos, maz, patriarchis kiara, viskinda imis kiserze ichos, vins patriarchis da, da, mien shoris dadga, ho, imis kiserze ichos, tu ginda, imadab tkuen kiserze ichos, vabshe tkuen is kuehana, ra, dami, davi galera, davai, da, huiet, martla coelam, ar. Ar gavila, pe acte ar veupne, pe am halsa uxni, rauda uxna, halco, ai ce am tăuza ciube, pe am hals rauda uxna. Krista si verga igeza, juart sa mazet ai hoane, da es hoala moța pe gaik sada, sadra virtha sa vidi arșam trali cu aricota, ra, hvela gamo kalev da uțpa, ducas rauda, am si trebuie da, hvela si eșinde, ceai ciuba, bicio da, me rauda gava gebinu, am hals. Azi modi la tamara, vina vin ce mi pehebi warom, ce mi situis gaigos am halfa. Vin ce mi pehebi waro is gaigos, rome mi vedi patriarch, da patriarch, rauda gaigos, ra geji huara ca se debilo, debil zvuco de beha ce mi geji huara ca vin rauda gaigos, ra kindo da vapse patriarch, da. Ce mi tas vela pare gebira? Ra vin ce mi pehebi patriarch, da mi hodi, an sada mi hodi. Vapșe ragindă, ra, davai da, huie am socialul xelidan, da, ghijihar, vigat sahara, ce am tam zuthari, e glas, tkueni situabi, ce am tam zuthari, da, martla ghijiva, tkue rogela parakebit ghijiva, ra, ba, normalul rat copit, tkueni da, ghijihar, la parax, vinmes, vinc, amas, verhedam, zimas, da, uțhaps, la parax, ca vedi, ra, vapșe ragindă, ra.